ამ ცოლები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ისინი პასუხისმგებლობა სისტემას აკისრებენ. ნინო ელიკაშვილი მუშაობს თემაზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს. ნინო, კიდევ რა განცხადებები კეთდება? ხარავას ქუჩაზე მომხდა ტრაგიკულ შემთხვევას დღეს უკვე გამოეხმაურნენ არასამთავრობო ორგანიზაციები და უფლებადამცველი ანა არღანაშვილი სისტემის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. ის ასევე ამბობს იმასაც, რომ სკოლებში მსგავსი პრობლემა უკვე წლებია მიმდინარეობს, რის შესახებაც არასამთავრობო ორგანიზაციები განათლების სამინისტროს მუდმივად აწვდიდნენ ინფორმაციას. ნულოვან ტოლერანტობაზე საუბრობს EMC-ს წარმომადგენელი სოფო ვერძეული. აღნიშნავს, რომ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკით ქვეყანაში პრობლემა ვერ აღმოიფხვრება და პირიქით უფრო გამწვავდება. განათლების ყოფილი მინისტრი კი პრობლემის აღმოსაფრთხოლად მიიჩნევს, რომ საჭიროა მანდატური სამსახური ისევ სამინისტროს დაქვემდებარებაში გადავიდეს. ასეთ შემთხვევები, რა თქმა უნდა, არის იმ რისკის მატარებელი, რომ შესაძლოა ხალხში გაჩნდეს მოთხოვნილება იმის, რომ საპოლიციო სისტემის კიდევ უფრო მეტი გაძლიერება მოხდეს, მათ შორის სკოლებში საპოლიციო რეჟიმის გაძლიერება, რაც არ იქნება შედეგის მომტანი. თავისუფლებ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მოქმედებდა, იყო ძალიან მძიმე შედეგების მომტანი და ამ შედეგების გაუაზრებლად იმაზე ლაპარაკი, რომ დაბრუნდეს ამ პოლიტიკის ნაწილი, რომელიმე მიმართულებით, რა თქმა უნდა, არ იქნება სწორი და შედეგის მომტანი. ამიტომ მე ვფიქრობ, სახიფათოა ასე ნაჩქარევად პოლიტიკის არსებით ცვლილებას ალაპარაკი. ამას აჯობებს კოორდინირებულად სხვადასხვა უწყებებმა, ფსიქოლოგების, სოციალური სამსახურის ჩართულობით იმუშაოს მიზეზებზე, რა იწვევს სკოლებში ბავშვებს შორის ძალადობის შემთხვევებს. არ შეიძლება არ დავინახოთ სისტემის პასუხისმგებლობა. ბოლო წლების განმავლობაში სკოლა გახდა სრულიად შეუსაბამო ბავშვების უსაფრთხოებისათვის. ჩვენ არასამთავრობო სექტორი და სახალხო დამცველი ძალიან ხმამაღლა ვეუბნებოდით, რომ სკოლებში იყო ძალიან წვავე ბულინგი და ძალადობა, მაგრამ განათლების სამინისტრომ დღემდე ვერ მოიცავა. ეს უბრალოდ არის კულმინაცია იმის, რაც აქამდე ხდებოდა და გროვდებოდა. და პრევენცია, რა თქმა უნდა, არის სახელმწიფოს მოვალეობა. ბუნებრივი არის შედეგი იმ მავნებლობის, რომელიც განხორციელდა მანდატურების სამსახურთან დაკავშირებით. მანდატურების სამსახური ამ წუთისთვის არის განადგურებული. დასწრაფოთ უნდა აღდგეს პირველადი რეფორმა, რომელიც ითვალისწინებდა, რომ მანდატურები ექვემდებარებიან სკოლის დირექტორს. არა სკოლის დირექტორებს, არამედ განათლების სამინისტროს. და ის ბოდუა, რაც ჩვენ გვესმოდა განათლების სამინისტროდან, რომ თურმე ფსიქოლოგების მეშვეობით ისინი დაარეგულირებდნენ ძალადობის პრობლემას, სამწუხაროდ გვაძლევს აი ესეთი ძალიან ძიმე შედეგები. მე შეგახსენებთ, რომ შემთხვევა გუშინ ხორავას ქუჩაზე მოხდა, სადაც ერთმანეთს 51 საჯარო სკოლის მოსწავლეები დაუპირისპირდნენ, რის შემდეგაც ორი მათგანი გარდაიცვალა. მადლობა, ეს ნინო ელიკაშვილი იყო.